მოგესალმებით, მეგობრებო, ყველას მე ვარ და ჩიგიბრუნდებით მორიგი ვიდეოთი და ეს არის ბრავლერის 121 ეპიზოდი და იმედი მაქვს დღევანდელი ვიდეო მოგეწონებათ და ლაიქებთ და არხსაც გამოიწერთ. მოკლედ, ახლა ვიმყოფებით როგორც ხედავთ ამ ჯუნგლების ქალაქში, აი ამ ბარლის სახლის წინ და ველოდებით ბარლის მოვიდეს გუიამბოს გააკეთა თუ არა თავისი ხომალდი. სალამი დაჩი, მოკლედ ავაშენე ხომალდი დასრულებულია რა. ოპა, ოპა, ოპა. გადავა მოწმე კიდეც, არაფერი არ ჭირს, ყველაფერი ხოძე აქვს. ვა, ანუ შეგვილია უკვე წავიდეთ და რამე? ხო, წამო განახო. ოპა, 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 წამო ამა მოყვები. ვა, ხომალდიც დაუმთავრებია ბარლი ის, ესე იგი მოვხევთ აქედან. როგორც იქნა, Dark Spike, წამო, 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 წამო. მე მგონი რომ ხოძე აქვს ყველაფერი, რავი, ბარლი მესე მითხრა, მოვიდეთ აბა. ოპა, ოპა, აბა ნახოთ როგორ ხოძეა ხომალდი, ჩამოვედით დაბლა და ვა, ხო, საკაიფოდ გამოიყურება ყველაფერი რიგზეა წესით. ეს რა არის, ე? რაღაცა საფრენი პალასა გაიჭთა. აქედან და ოპა, აფრინდები, იქ სადღაც უკვე ჰაერში ვიქნებით რა. ბაზარი არა, გასაგებია. ეს რატო ამოაშენეს დაჩიო? ე, მაგას ამოაშენებდნენ, აბა რა სიზავდნენ, დამტროული იყო ხომალდი ნაწილებად. კი, ალბათ არ შევასკდებით მიწას. ბიჭო, რატო ხარ შენ ეგეთი თარსი ვერ გავიგეთო? რატო ხარ ეგეთი თარსი? თარსი კი არა, ტრუხა. ძმა. თარსია, ტრუხა არა, ვიმე რა არ არის. გამარჯობა დაჩი, გამარჯობა, გამარჯობა. რა შვები დაჩი, მიდი ხარ უკვე? მივდი ვარ ალბათ, ხო? არ ვიცი, მოკლედ ჩადით აქედან რა, ყველანი, ჩადით, ჩადით. რა ხომალდზე ამომიძვერით სულ ყველანიტო? რა გჭირთ ვერ გავიგე. დავაით მოკლედ, დავაით. აჰა, ჩავიდა სულ ყველა. ის ალფრედო, შენ ამო, ე, რა საკეთებს, სად ჩახვედი? ამოდი, ამოდი, ამოდი. თქვენ კიდე უნდა დაგემშვიდობოთ, მეგობრებო, რა. ბარლი, რავი, პირატჯინ, ნიტა. სულ ყველას, კაროჩე, უნდა დაგემშვიდობოთ უეჭველი. წარმატებულ ფრენას გისურვებო. დიდი, დიდი მადლობა, დიდი, დიდი მადლობა. კაი კაცი ხარო. მოკლედ, ძალიან ჯიგრები ხართ რომ შეგვიფარეთ, მაგრამ ჯიგრები არ ხართ იმის გამო, რომ ხომალდი ჩამოგვეგდეთ. დალშე მადლობა ყველაფრისთვის და გოლდენ ბარლისაც და რავი ყველას. რაო? დაჩი ერთ შემოვარტყავ რა ნიტასო. მოკლა ბიჭო, აუ რა ჯანზეა ტიპი. კაი, რა რა რასაკეთებ? გუშვებენ ზლივს მივდივართ და კიდე ურტყავ ვიღაცებს. რავი, აბა ბედნიერი მგზავრობაო. გაიხარე გოლდენ ბარლი, გაიხარე. მაგას მე მივხედავ. ჩამოდი, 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 ჩამოდი ყველანი. რავი, დავიგაზეთ რა უკვე. Dark Spike მართო აქ, მარტო შენიცი, ამიტომ მიდი საჭეზე და ჩვენ რავი, ჩვენ საქმეს მივხედავთ. მე დაუჯდები აქ, ჩავ დავისვენებ. ე, რატო გავჩერდით? Dark Spike, რატო გავშერდით ძმა? რნ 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 რა ხდება? მოვედით. სად მოვედით? ეს რა ადგილია? ოპა, ის მეცნობა, ის რაღაც ნათება. შენ ქალაქში რა? ჩემ ქალაქში? სად ვართ? ბრაულ ტაუნში ვართ ეხა? ოპა. არ მჯერა. მოკლედ, რავი რა, Dark Spike, აქ რატო მომიყვანეტო? აქედან წავიდე? აუ რავი, თქვენი დატოვება მოგვიწევს მამეთ. რავი. არ გინდოდა მოსვლა? ბიჭო, მინდოდა, მარა რავი, რა მისიაზე ვიყავით მაინც წამოსულები. მარა ხო რა, რამე უთხარი შენ იმას? რუაბიტას რო კაროჩე ვერ მოვიდა დაჩი თქვა რაღაცა. დაჩი გთხო წამიყვანე, შენი ცოლი ვიქნები. ნასკებს გაგირეცხავ. საჭმელს გაგიკეთებ, ყველაფერს ვიზავ. აუ, ტიპს რა იყო რა, ჩემი ცოლი იქნები. როგორ წაგიყვანო Dark Spike-ისგან, კინაღამ ჩააგდე ბიჭო. გესტუმრებით მერეო. ხო, ეგ ბაზარი არაა, მაგრამ რუაბიტთან როგორ მე მოაგვარე რა ჩემი ამბავი. ვერ დაიკარგა თქვან რაღაცა უთხარი და შენ კიდე რა, როგორ წაგიყვანო შენ? აი როგორ გინდა რომ აქედან წაგიყვანო, ვერ ხვდები. პრობლემებს ამკიდებს ეგ. საჭმელს გაგიკეთებ. აუ, კაი, რავი, Dark Spike, ამასაც მოუყომარე რამე რა რუაბიტთან. უთხარი რომ რუაბიც რო ჩვენთან არ იყო თქო ან რაღაცა რა. მეტყვი დაიბრიდა თქო. არა, არა, ვაფშე არ არის თქო, ჩვენთან არ ყოფილა თქო ხომალდში, ეგრე უთხარი. ვაფშე ვერ მიხვდება, არ იცის მაგან სად იყო, სად გაქრა, ვაფშე აზე არა. და ეგრე უთხარი რა, რომ ხომალდზე ჩვენთან არ იყო და ვაფშე სხვაგან დაიკარგა სადღაც. ხო. ანუ მიყავარ. ხო, მიმყავხარ, სხვა რა გზაა ეხლა. მადლობა, მიყვარხარო. აუ, თავი დამანებე, რას გიყვარხარ? გიყვარო არა. აფერისტი იმენა. წავედით რა, მოვტყდი მოკლედ რა. მიდი Dark Spike, უნდა დაგემშვიდობო ეხლა. დავაი, დავაი, მაგრად მეც. დავაი მოკლედ, გნახავ რა. დღეს და ხოლ შეიძლება არა, მაგრამ მალე გნახავ, დიდი ხნით არ გემშვიდობები. წავედი მოკლედ რა, წამო კოლეტ, აი რა უნდა ჩამოხტეთ? წყალში უნდა ჩავხტეთ და ოპა, ესეც ასე. საალ ალფრედო. ვა, ალფრედო კინაღამ დაიბრიდე ბიჭო, რეებს აკეთებ ჩემი. ფრთები ცოტა გაშალე ხოლმე რაღაცა ქენი, ე. მოკლედ, აქ როგორ ავიდეთ ეხა? ერთი წუთი აქედან. აუ, სხვა გზა არა, ეს უნდა გავტეხო რა. დავაი, ამას გავტეხავთ და ამოდი, ამოდი, ამოდი. ალფრედო რა არისო? მოგენატრა აქ აურობა, მოგენატრა. ოპა, ლეონი და ბული გაიჩიტნენ აქ, საიდან მოხდი? რაო? ვახ, ჩემი კაი. რა ვახ, ჩემი კაიტო, რა შვებით?
რა ვახარ ძმა, არამიშავ, შენ რა ვახარ. გაიცანით, ეს არის კოლეტი ჩემი ახალი მეუღლე. ხო. და ეხა უნდა ვაჩვენო აკაურობა დავათვალიერებინო. მაგრამ მომენატრე ძმა, მეც ბულ ყველანი მომენატრეთო. აუ, რა მოხოდი ხართ თქვენ კამანდატო? რა დღეში ხართ? აუე, დაჩი ჩამოვიდა ვარანა, გაძრო შეხედეთ. აა, მის მინე დინამაიკ, დაგერხევა ძმა. რა კვილებიც გაქე გენის აღარ გიქნება. და ეგ თვალები რო გიტრიალებს აქეთ იგი ვაფშე დაგერხევა. მოკლედ რა, ძმებო, წავედი რა, მერე გნახავთ ყველას. უნდა დავათვალიერებინო კოლეცს ეს ქალაქი, უნდა გავაცნო ყველა რა ვაფშე. ხოდა, მიდით, მიდით თქვენ საქმეებზე, მე ჩემ საქმეებზე და მერე გნახავთ რა გადავეკვეთებით ერთმანეთს მაინც. წამოდით, წამოდით, აბა ეს არის მერია, ეს არის ბანკი. ოპა, ბანკი რა მოუხოდავთ. ვა, ეს არც ვიცოდი. ნახე რა მხელა ბანკია აშენეს კოლეტ. ამაზე ბევრად პატარა იყო. წამოდი, წამოდი აქეთაა ჩემი სახლი. აა, გაჩვენებ ხა ჩემ სახლს. აი აქ ვცხოვრობ რა. ოპა. ეს რა გააკეთეს მაინცადე? ეს ჩასასვლელი არისო აქ, ბიჭო. მაინცა დავხურო კარები. ეს არის მოკლედ ჩემი სახლი რა და ეს ჩასასვლელი აქ არისო. უეჭველი ფრენკმა იჩალიჩა ეს რაღაც უბედურება. აა, ჩამომყევი რა ფრენკს გაგაცნობ ხა. ფრენკი მაგარი კაცია. ფრენკ, სად ხარ ფრენკ? ფრენკ, გამოცხადდი. ეი, სად იმალე ბატო? აქ ხო არა? არა, აქაც არა. სადაა აბა? აა, უცხოპლანეტელი. რა უცხოპლანეტელი? ფრენკი გაიჯიტა. ფრენკ, რა ვახარ ბრატ? სალამი დაჩი, როგორ ხარ? არამიშავს, არამიშავს, ზლივს ჩამოვახწიე იქიდან. აა, იმ კოსმოთაუნიდან რამდენი ხანი ვიყავი ბიჭო. მოკლედ ახალი ასასვლელი გავაკეთე, თორე ტუალეტში რო ამოვდიოდი, სუნი იყო. ავყროლდიო, აა, გავიგე, გავიგე, ვсё, კაი, დაიკიდე იყოს, რავი, ეს ასასვლელი, მაგრამ ბიჭო, აუ, რაღაცნაირად ცუდადაა გაკეთებულიტო. ამას ვერ გავტე ხა, ვერა, ვერ გავტე ხა. კაროჩე, ამას მერე უნდა მივხედო რა. აზრი არა, ცუდადაა შენებული. ცუცუნ ჯობიაო, ხო, ეგეც ბაზარი არა. ეს უცხოპლანეტელი ვინ მოიყო, რაო? აუ, რა უცხოპლანეტელი ვინ მოიყვანა? ეს არის ფრენკი. ძალიან მაგარი ტიპი. თან კოსმოთაუნიდან ხარ, რა უცხოპლანეტელი ვინ მოიყვანა? უცხოპლანეტელების კი კვირს? ამის საცოლე ვარო. რაო, ამის საცოლე? აუ, ყველგანი ლაპარაკე, ხო? გილოცავ. მოკლედ ფრენკ, რა, შენ სადგილას ვიზიარებო, ვიტყოდი მე, რა, რას მილოცავ. ვიზიარებ, უნდა თქვა მაგ დროს. ეს არის მერის ცოლი. წამოვიყვანე, იმიტომ რომ ის მერი ცემდა თუ რაღაცა ეგეთი. აზე ხარ, ავატყოფია? არა, ავატყოფი არაა, პროსტო იმენაგე ფსიქოლოგიურად დაშლილი ადამიანია. მოკლედ, შენ გაჯეტებზე რაშვებიე? ნახე რა ხოძემა გაჯეტები. იმენ დაუფრინავ რაღაცა, ისეც დაურბივარ რავი. რავი ვაკეთებ კიდეო. ხო, გააკეთე, მიდი და ჩვენი ბიზნესი გაუშვათ, იცოდე, ეგ არ გაუმაზოთო. და ახო ეს ალფრედოა, ჩემი თუთიყუში. არ ხსოდნია. ვა, ლაპარაკობს. იასნია თუთიყუშია, ილაპარაკებს, აბა რა სიზავს ხო არ გადაო. მოკლედ, ხო, რა ავედი მაღლა რა. დავაი. კარგადო. აჰა, ეს ალფრედო, შენ დარჩი ძმა. ალფრედო, დარჩი, სად მოდიხარ? რა ჯანდაბაგი გესაქმება გარეთ? კოსმოსში იყავი ამხელა თითისო, ტოლა თუთიყუში, კიდე გარეთ გინდა გამოსვლა. აუ, რა გინდა დინამაიკტო? დაჩი, კაი საკაიფო ორსაწოლიანი საწოლი ხომ არ გინდა იაფად? ორსაწოლიანი საწოლი, კი ძმა, მაგ არ მინდა, არა, თავი დამანები, არ მინდა. აუ, რა, ნუ ურტყავ, გაჩერდი რა, კოლეტ, რა გჭირსო? და თავი დამანები დინამაიკ შენ, თორე იმინა შარში გაყოფ თავს, უი ბოდიში კოლეტ, არ მინდოდა. წავედით მოკლედ რა ბანკისკენ, წავედით, წავედით. აა, ნახოთ ერთი როგორაა ბანკი. ელ პრიმო, რა შვებიტო? ეს ბანკი როდის აშენდა? ვინა აშენა? რა არის ეს? ჩემი კაი. ვაზდ დაჩი. რა ბანკი აშენებულატო? ხოხი, მოგწონს? კი, როგორ არა, ვინა აშენა? ე, ვინა აშენა? ჰა? მე ავაშენე მორტისმა დამავალაო. მე ხომ შენებელი ვარ, ხო, ბაზარი არა. შენ აშენებდი, მაგრამ როდის აშენე? ერთი კვირის წინ? ოპა, საღოლ-საღოლ მოხოდილი ისაა, რა ქვია. ბანკი ასწორებს. წამო, წამო კოლეტ, ეხა უნდა გაგაცნო ჩვენი ქალაქის მერი რა. აქ არის მერია, შემოდი და მაღლა უნდა იყოს წესი დარიგით ჩვენი ქალაქის მერი. ამო, ამო, ამო. აა, მერიო, ხო, ხო, მერი უნდა გაგაცნო, კი ბატონო. მორტის რა ვახარ, ბრატ? რა ვახარ, ბრატ? რაი? რა რაი, ბიჭო, რა რაი? ვერ მიცანი თუ რა ხდება. რა გინდა აქ შეცინგლიანო? ცინგლიანიც ხარ და მეტიც, ბიჭო. მე აქ საიდან მოვედი? იცი, კოსმოთაუნიდან მოვედი. და ხო რა. რა მოხდა ბიჭო, გაერთე? აუ, რა გავერთე იმენა? ამაზე ტვინის ბურღითაო გადასავლები არსად არ მქონია ალბათ რა. რაღაც ხომალდით ვიყავი რაღაც სხვა პლანეტაზე, მე ჯუნგლებში სადღაც. ეს ვინ ჩემი ფეხებია? ეს არის როგორ აგიხსნა, ჩემი ახალი მეუღლე რა. ხო, ჩემი ცოლი. რა შენ ახალ ცოლთან რო მომიცუცკდით აქ შე?
რა რეებს მეუბნებიე მორტის, ხო არ გამოშტერდი? ეს რამე ჩემი ქალაქია ბიჭო, ჯერ მკითხე რომ მოყავდა. აუ ჩემთვის ხო ყველაფერი შეიძლება, არის იმორტის? რა მოხდა მოყევი ეხა? რა უნდა მოხდარიყო? ჩავედი ყველას მოვერიე, მე კოლეტი გავიცანინე, კოლეტი თურმე რა ბიტის ქმარია. რაი? ხო, კი არა, ცოლი. ანუ რა ბოროტი ქმარი მყავდაო? ანუ კოლეტი იყო რა ბიტის ცოლი რა და ეს რა ბიტი ცემდა და რაღაცეები ხოლმე. შეხوار გაკლია. ბიჭო, რაზე მაკლიათო? ადამიანს ცემდნენ და აწვალებდნენ, ნახე რას დაემსგავსათო. ვერ ხედავ, ცოდო არის, უნდა რავი გადავარჩინე. რუაბითთან პრობლემები შემექმნება, არაფერი არ შეგექმნება, მოაგვარებ ხო შენ მაგას? მე ეს მახინჯი რას მოყავდა? მახინჯი არა, რა ნაცემია, ვერ ხედავ, ნახე რა დღეშია. მოიცადა რა ხდება? ან შენი გარეგნობის ტიპი ვაფშე რატო იძახის მახინჯია უინმეს? სად იყავი შენ? საიდან აქ? რა? რა სად ვიყავი მე საიდან აქ? ჯერ ადრე არა? არა რა ადრე ერთი თვე ვიყავი, მე რაღაც დავალებაზე წავედი და რაღაც ჯუნგლების ქალაქში გავიჩიდე. ვიღაცა მაუგლებთან გავიჩიდე და ძლივს მოვედი იქი და მე რა ხომალდი იყო გაფუჭებული და კაროჩე ერთი ამბები გადამხდა. არავის არ უთქვამ ჩემთვის ჩემს ბრაულერს რომ მისიაზე უშვებდნენ. ხო, აი რუაბიტმა კიდევ რაღაც მისიაზე გამიშვა და მაგარ ჯილდოს მოგცემო და საბოლოო ჯამში ხომალდი აფეთქდა რაღაცეები. მაგის გამო იმ გაჯეც წავართვე რომ ფრინავს მაგითი. აუ, მაგდენი შეგილია, მაგდენი ძალაუფლება და რაღაცა გაქვს ბიჭო ხელში? დავაი, შენ კი ვარტო? ხო. მე მოვიხოდოთ ბიჭო, რატო ვართ ესე, რატო ვართ ჩუმად ყველანი, მოვიხოდოთ რამე. დავანახოთ ყველას, რა შეგვილია. კი, ბანკი ავაშენებინე. აა, ხო, ბაზარი არა, ბანკი ვნახე, მაგარი ბანკი გაიჩითა, ელპრიმო, მაგარი მშენებელია იმენა. კი, და ნახე რა ვითრიე ჯუნგლებიდან. რა ითრიე, ეგ რა არის, ე? ეგ რა არის? გაადრიავა. ოპა. ეი, რა მაგარი რამეა? ჰე. ესეთი რაღაც არ მინახავს შენ. ამით ისინი გამოაცხადე ხოლმე შეჯიბრებიე. უსტვინე თუ რაღაცა და ეგა. ხო, აბა რას ვიზამო? დავაი, დავაი, ბაზარი არა. ოკ, მინდის ბოგამ კოლეც საციამონო იყო შენი გაცნობა. ოპა, ოპა, ოპა. ამის საცოლე ვარ მე, აუ დაჩი, რა უნდა მეთქვა? რა უნდა გეთქვა? რა, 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 გისმენ. მითხარი უცბად. სანამ წავედი, მეჩქარება რომ. მალე მისტერ პი მოდის. და რა მე რე მისტერ პი რომ მოდის? ჰა? რა რა მე რა? და მაგას ბანკში უფროსად ვსვავ. აა, მისტერ პი ვსვავ თუ უფროსად და რაღაცეები და მე რატო არ მსვავ ვერ გავიგე შენს ყველაზე მოწადინებულ ბრაულერს, ყველაზე ძლიერ ბრაულერს, რატო არ ვსვავ ბანკში? შენ ბიზნესი გაქვს. აა, და მისტერ პი ცოტოა ხო, ფული არ კონდეს. და მისტერ პიერკოა. კაი, ბაზარი არა. წავედი მოკლე, წარმატებები რა ამორტის. მიდი, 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 წასასვლელი ვარ, გავედი. წამოკოლეთ, წაუნყევი. მიდი რა, წამო, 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 წავედით. მოკლეთ, ეხა წავიდეთ ჩემი კაზინოსკენ. რა უნდა გაჩვენო ჩემი კაზინო? სად ხარ ე, მოდი აქ. მოკლეთ, უნდა გაჩვენო ეხა ჩემი კაზინო რა და გაგაცნო შიგნით ვინც მუშაობენ. რაო? ხო და რას გიყვებოდი იმ გოგოს ტრაქზე ხელი მოუკიდე და აუ ბიჭო, ძალიან გამოშტერებულია ეს ისა დინამაიკიტო. ძალიან გამოშტერებული ხალხი ცხოვრობს ვაფშე აქ და ბრავლერები რა ხდება ჩემი გამოშტერებულები არიან ყველა. მოკლედ ეს არის ჩემი კაზინო რა. შემო, შემო, შემო. ვა, სალამი დაჩი, როგორ ხარ? მაგარი გოგო აგიგდია და გიგულავია. კი, კი. მაგარი იყო. წამო, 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 შემოდი კაზინოში. ლეონიც გაიჩთა, ლეონი დახარჯავს ახლა თავის ფულებს. ე, რა ხდება აქ თო? ბო, რა შვები, რა ვახარ? ვა, ვა, სალამი დაჩი. ჩამოხვედი, ძალიან კაი მუშაობა იყო სანამ შენ არიყავ. ოპა, აბა მანახე რამდენი გამოიმუშავე ერთი. ეხა დიდი ფულები უნდა დამოხვეყო, დამახვედრო ხო იცი ბო? იმენა დიდი ფულები უნდა დამახვედრო. აა, რა მაგარი კაზინოა ხო? აბა როგორ გინდა? ჩემი კაზინოა. ჰე. რაო? გადააკეთეს. ვინ გადააკეთა? რა გადააკეთა ბიჭო? რაღაც შეცვლილია კაზინო ცოტა. აი მოკლედ აქ რამდენი ფულია ბიჭო? ანუ ჯერა ეს რა არის? ეს რამდენი ფული გიშოვია? კი. აუ რა კი, ეს როდის მოასწარი? ერთ თვეში ამდენი ფული როგორ გააკეთე? რა არის ეს? 1 2 3 4 6 6 9-ზე. აუ 54 სტაკი ისა დაახლოებით ჩემი გამოთვლებით. ა მოკლედ რა. ოპა, მეგაბოქსები გამიძრე, დავაი მეგაბოქსებში ჩავალაგებ ამ გოლდკოინებს ეხა. დავაი გოლდკოინები ავხიკეთ ვაფშე. ა ეს გოლდკოინები. ამ გოლდკოინებს აქ ჩაგიდებ რა.
და იქიდან 5-დან ყველა gold coin-ს ავიღებ მოკლედ. და ეს gold coin-ები შენი იყოს, რაც აკეთებს 27 სტაკია. დავაი და დანარჩენს მე ავიღებ ჩემთვის. ოპა, აუკრიფოთ ესენი და ჩავალაგოთ აქ ყუთში უნდა. gold coin-ები ვიღაცა მოიპარა, ბიჭო. gold coin-ები ჩადეთ უკან, უნდა მოსულიყო. დავაი, ჩავალაგოთ აქ gold coin-ები. ესეც ასე. ესეც ასე. კაი, ცოტა ავიღოთ კიდე. აუ, რამდენი gold coin-ია, ბიჭო? იმენა მდიდრები ვართ, ბრატ. რამე ახალი ბიზნესი უნდა გავხსნათ რა, კაროჩი. ამისი მეძე მარტო ვერ ვიქნებით. ნახე, ჩავალაგეთ აქ და გავაძრეთ ახლა სხვა ბოქსი. უეჭველი. და ჩავალაგოთ აქ კიდე. თორე აზრი არ აქვს იქ ვეღარეტევა. და არა მომაცალოს ვინმე მე gold coin-ები, თორე დაგერხევათ, ბრატ. შო, ყველაფერი ხოძია, ვიღებ ამებს. დავაი. საღოლ ბო მოკლედ მაგრა გიმუშავია, ბრატ. ესენი შენია. დავაი, აბა. კაი. წავედი მოკლედ, მიდი, მიხედე აქ აურობას რა. წავედით მოკლედ, გამოვიდეთ აქეთ და ხო. და წავედით ახლა მაღლა ავიდეთ. მაქსი უნდა ვნახო ახლა მოკლედ. მაქს, როგორ ხარ? აბა მაქს, მაქს, რა შვებიტო? გაუმარჯოს დაჩექსას რა ვახარ ბიჭო. შენ სანამ მოხვიდოდი იქამდე ფული დავყაჭეთ აქ ძმაო და აგერ ჩაიხედეთ ან კეთილობაში დამიტოვე ცოტა. ნახო, კარგი გოგო ვიპოვია. ყველა ერთი და იგივეს, როგორ მეუბნება ბიჭოტო. კაროჩი, აბა აქაად, ხო, აქალაგია gold coin-ები. მეტი არ გიშოვია. შენ ბევრად ცოტა იშოვე ვიდრე იმან. კაი, არა უშოს. მოკლედ, აქ რაც არის, ჩემთვის დავიტოვებ ამას. და იქ რაც არის, ისინი აიღე რა. დაჟე აჰა ერთ სტაკს ჩაგიდებ. მე ისეაც ბევრი gold coin-ი მაქვს არ ჭირდება. მარა ისე კარგად ვერ გიმუშავია, როგორც მოველოდი რა, ბომბევრად უკეთესად იმუშავო. ხო. რა ვქნათო? არ მოდიან. კაროჩი, ვინც მოგპარა ვიპოვე. რა იპოვე ბულ, ვერ გავიგე. ოპა, ჯიგა არ gold coin-ები დამიბრუნე? ჩემი ძმა ხარ ბიჭო, შენს გარდა ამას ვინ იზავდათო? არ ვიტყვი, არ შეიძლება იქ. ბიჭო, ვინ გააკეთა? არ უნდა მითხრა. კაი, დაიკიდე, არ მითხრა, ჰა. gold coin-ები რახან დამიბრუნე? არ მითხრა. წესია ესო. მოკლედ, კოლეთ, რა სიტყვი, აბა ჩემ კაზინოზე. კაი კაზინოა, კაია ძალიან, ხო? მაგარი ბიზნესმენი ვარ, ხო? მოკლედ, მაგარი ხარ საყვარელო. მოკლედ, ბო, აქ ისა ჯუნგლებში ნახე ძალიან სერიოზული კაზინო ქონდა ტიპს რა. და ეგეთი რა, მოკლედ, გადაკეთება გვინდა ამ კაზინოში, რა, იმ კაზინოს რო კონკურენცია გაუწიოს. და ასევე რეკლამირება გვინდა ამ კაზინოსის სერიოზული, ხო? და მოიფიქრე რა, როგორ გავაკეთოთ ეგ ყველაფერი. ეგ ყველაფერი მოსაფიქრებელი გაქვს, ბრატ. თორე იმენა, რავი, ყველაფერზე მე როგორ როდემდე ვიფიქრო, ვეღარ გავიგე. მე მოვიფიქრე უკვე დაჩიო, მაქსიმე უბნება. კაი, კაი, მოკლედ, იმას ვიზავ. შეგეხმიანები მაშინ ხვალ და მანახე რა მოიფიქრე ერთი. წავედით მოკლედ, ხო, კოლეთ. წავედით. მაგარი ხარო, კი. წავედით მოკლედ, დავიგაზეთ რა. ეხა ეხა უყურე პროსტა რა სტრაფი ვარ მე. ეხა შეხედე რა სტრაფი ვარ ეს რო გამოვიყენო. ოპა. ესიც ასე მოვიგაზე. მოკლედ მეგობრებო, დაგემშვიდობებით უკვე. დღეისათვის სულ ეს იყო. თუ დღევანდელი ვიდეო მოგწონა, დალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, ზარისხლაკი გააქტიურეთ. მე კი გემშვიდობებით ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.